მოგესალმებით ჩემი რუბრიკით კიდევ ერთხელ მე ძალიან მიხარია დღეს როგორი ადამიანებიც უნდა გაგაცნოთ ქალბატონი თამრიკო და ქალბატონი გულიკო თქვენი პირველი შეხვედრა ხო არ გახსოვთ როგორ მოხდა მე გეტყვით დაბადების დღე იყო ეხლავე გეტყვით 79 წელი იყო ძალიან უნდა ხარო კაცო რა გვაქვს გასახუმრო ხო და ესე იგი მე ვარ იქ და მოვიდა თამრიკო დედამისთან ერთად. და თამრიკო ცოტა ისე უძლოდ იყო რაღაცა, ისე თავი ტკიოდა თუ რაღაცა და ისე დაჭდა, იცი, როგორ მახსოვს. დაჭდა ისე და გულიკო დაუკარი რა, ახლა უფრო ჩემი ისინი იყვნენ და ეს ის და მისმე, რომ დავიწყე სიმღერა, ცოტა ხანში გავიხედე, მომიჯდა გვერდით. და დავიწყეთ ერთად სიმღერა, აი სპონტანურად, ხო? მე მგონი ეგრე დაწყებული ყველაფერი უფრო საინტერესო და რაღაცა. მე ის მე რა, თამრიკო პირველი, გულიკო მეორე. ხოდა ძალიან მიხარია, რომ თქვენ ეს ყველაფერი ჩვენს გადმოგვეცით და დიდი მადლობა მელოდიებისთვის, სიმღერისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ აი ეს კი ბატონო, გასაგები მღერი ვართ ეს ჩემი ისენი რა ქვია, ლაივ ჩართვები, ბევრ საქმეს აკეთებს, მაგრამ ტელევიზია უკვე რო აშუქებს ამას და მიაქვს ადამიანის ხალხის გულამდე ეს ჩვენი ესა რა ქვია ბევრ ადამიანს ატფობს და თქმა უნდა მე მგონი რაღაცა თქვით კი ბატონო და ეხა პირდაპირ ბევრი რო აღარ მოგასწინოთ სიმღერაზე რო გადავიდეთ რა სიმღერას შეასრულებთ დღეს ეს არის ბაჩუკი ჭეიშვილის სიმღერა მოდი გაზაფხო ხო ბატონი გულიკო გურგენიძე და თამრიკა რობაქიძე შეგვისრულებენ სიმღერას მოდი გაზაფხო და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თქვენს გადმოგედებოთ და მალე მოვაგაზაფხული და ერთად შევხვდებით. აუცილებლად. დიდი მადლობა. გაზაფხულის ვერცხალი ხარ სული სინაზე.